სანდროეულის ქუჩის ნომერ 5A-ში 2009 წლის 26 აპრილის დილის 5 საათზე რუსთავიორის კუთვნილი 5 სართულიანი შენობა ჩამოინგრა. შენობაში სატელევიზიო პროექტი ვარსკვლავების აკადემია მიმდინარეობდა. ჩამონგრევის დროს იქ პროექტის 8 მონაწილე და ტელეკომპანიის 6 თანამშრომელი იმყოფებოდა. დაიზახა და რაღაცა და რო გამოვედით მარტო ჩვენი ოთახი გოგოების ოთახი იყო და ჩვენი და ჩვენი დანარჩენი აღარაფერი აღარ იყო საერთოდ აზრზე ვერ მოვედი ისეთი შოკი იყო ეს რომ ვერ გავიგეთ ყვირილი წივილი კივილი და საშინელი გრევის ხმა და არაფერი ნუ ერთმანეთს გავეგრევე დაუწყეთ ეს ძებნა რომ ცოცხლები ვიყავით თუ არა სახლის შეზანზარ და შუქები ჩაქრა ჩამონგრევის ხმა იყო ისეთი და აი, რავი როგორ ახსნათ, დავიწყეთ კივილი, ჩავედით პანიკაში და უცბად ეს ბუღი თუ რაღაც რო ჩაწყნა და ორი წუთი სიტუაცია რო გავიხედა, გარეთ იყო აი სახლი აღარ იყო, ჩვენი ორი ოთახი, გოგოებს და ბიჭების ოთახი ეკი და ჰაერში. მაშველებმა გადარჩენილები 40 წუთში გამოიყვანეს. რამდენიმე მათგანმა სხეულის დაზიანება მიიღო. მალევე გაირკვა, რომ ნანგრევებში რუსთავიორის ორი მემონტაჟე, გიორგი გაბუნია და ნიკა გელაშვილი მოყვნენ. უკვე დადგენილია და 14 კაცი იყო, აქედან 12 ადამიანი გამოყვანილია. 11 ადამიანი არის ყველაფრის გარეშე უნებლად გამოყვანილი და ერთი გოგონა არის რომელიც ტრავმებით არის და შიგნით ორი ადამიანია მამაკაცია ორი ადამიანი დარჩენილი რომელიც ძებნაც მიმდინარეობს და სავარაუდოდ ვიციც ად უნდა იყოს და მუშაობენ ახლა მაშველები ორი მემონტაჟე ნანგრევებში მათივე თანამშრომლის თვალწინ მოყვა ვიყავით ღამის მემონტაჟეები ანუ ვიყავით სამი რომლებიც ამონტაჟებდით და დაიწყეს საშინელი ბიძგები და ეგრევე იატაკმა დაიწყო ქვევით ჩასვლა გვერდზე როგორც კი გავიხედე ერთ-ერთი ჩვენი მემონტაჟი გარბოდა უკვე დერეფანში ერთი რაც მოასწარია ეს იყო რომ ხელი მოვკიდე და ჭერის წამოვიდა რა ყველაფერი წავიდა დაბლისკენ და ეგ ხელი როგორც კი მოვკიდე და იმას ფიქრობდი რომ გაჩერდი და გაჩერდა ყველაფერი ეგრევე აღმოჩნდა ამ ჩამოკიდებულ ნაწილზე, ანუ რაღაც რაფაზე. 14 საათიანი ძებნის შემდეგ მაშველებმა გიორგი გაბუნიას და ნიკა გელაშვილის ხედრები ნანგრევებიდან ამოიყვანეს. თოთხმეტი საათის ძებნის შემდეგ ნიკა დამტრეული და სახიჩრებული მოიყვანეს სახლში. შემთხვევის ადგილას იმავე დღეს მივიდა საქართველოს პრეზიდენტი. მან მომხდარის 10 დღეში გამოძიება ბრძანა. 10 დღის ფარგლებში უნდა დამიდონ დასკვნა ზუსტად რა მოხდა აქ. შეიძლება თუ არა ამის თავიდან აცილება და გამოძიება დაიწყო. გაირკვა რომ რუსთავიორმა შენობის რემონტი ჯორჯიან ბილდინგ კორპორეიშენს დაუკვეთა. რომელმაც სამუშაოების შესასრულებლად ჩეპესი არტიქსი დაიქირავა. შენობაში სამუშაოებს სწორედ არტიქსი აწარმოებდა. მედიაში მალევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ არტიქსში გიგა ბოკერიას ცოლის და რუსუდან ჩერგოლეიშვილი და დავით კეზერაშვილის ცოლის სოფიო ჩიკოვანი მუშაობდნენ. ჩვენ უკვე ეჭვი ქონდა გამოძიების სამართლიანობაში, იმიტომ რომ უკვე ვიცოდით, ვის ეკუთვნოდა ეს სამშენებლო კომპანია, ვინ იდგა ამ ყველაფრის უკან და უკვე ეჭვი ქონდა გაჩენილი, რომ მათი გვარსახელები რაღაცა გავლენას იმოქმედებდნენ. ოჯახმა ადვოკატები დაიქირავა, რომლებიც გამოძიების მიმდინარეობას აკვირდებოდნენ. დასკვნა, რომელიც პრეზიდენტის მოთხოვნით 10 დღეში უნდა მომზადებულიყო, 40 დღის შემდეგ მომზადდა. სახელმწიფო ექსპერტიზა ნგრევის მიზეზად მშენებლობისას 1967 წლამდე დაშვებული ხარვეზები და 2009 წელს არტიქსის მიერ არასწორად ჩატარებული სარეკონსტრუქციო სამუშაოები დაასახელა. მიმდინარეობდა შიდა სარემონტო სამუშაოები. სამართალდამცავებმა არტიქსის სამუშაოების მწარმოებელი დავით გვასალია დააპატიმრეს და ბრალი უსაფრთხოების წესების დარღვევაში დასდეს. თბილისის პროკურატურის მიერ შედგენილი საბრალდებო დასკვნის თანახმად, შენობის დანგრევაში ერთადერთი დამნაშავე არტიქსის სამუშაოთა მწარმოებელი დავით გვასალია იყო. გამოძიების დასკვნით მან სამუშაოები არაკვალიფიციურად აწარმოა. გამოძიება მხოლოდ გვასალიას დასდო ბრალი,
მაშინ როდესაც სისხლის სამართლის საქმის მასალებით მათი ანალიზით იკვეთებოდა, რომ პასუხისგებლობა უნდა გაეზიარებინათ რუსთავი ორის ხელმძღვანელობას და ასევე კომპანია არტიქსის ხელმძღვანელობას. ჩვენმა ადვოკატებმა დამოუკიდებელი გამოძიება აწარმოეს და ამ გამოძიების შედეგად იკვეთება, რომ გარდაპრარების აქვს სხვა დამნაშავეებიც არიან ამ საქმეში და ეს დამნაშავეები არიან კერძოდ რუსთავი ორის ყოფილი დირექტორი ირაკლი ჩიქოვანი და არტიქსის დირექტორი რუსუდან ჩერგოლეიშვილი. ეს ადამიანები არიან პასუხისმგებელი ამ საქმეში და ეს ადამიანები უნდა იყვნენ აუცილებლად დასჯილი. თბილისის საგადასახადო ინსპექციის მონაცემებით არტიქსის დირექტორი და დამფუძნებელი მართლაც რუსუდან ჩერგოლეიშვილია, რომელიც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის გიგა ბოკერიას ცოლისდაა. არტიქსში ასევე კომერციულ დირექტორად მუშაობს დავით კეზერაშვილის მეუღლე სოფიო ჩიქოვანი, რაც კეზერაშვილის მიერ შევსებული ქონებრივი დეკლარაციით დასტურდება. გამოძიების ეტაპზე გაირკვა, რომ არტიქსი სანდროეულის ქუჩაზე სამუშაოების პროექტის და ყოველგვარი ნებართვის გარეშე აწარმოებდა. მე ახლა ხელთ მაქვს თბილისის არქიტექტურის სამსახურიდან მოპოვებული დოკუმენტი, რომლის თანახმად დასტურდება ის გარემოება, რომ 2009 წლის 26 აპრილამდე სანდროეულის ქუჩა ნომერ 5-ში, სადაც რუსთავი 2 ატარებდა კომპანია არტიქსის მეშვეობით სარეკონსტრუქციო სამუშაოებს, არანაირი ნებართვა ამ სამუშაოების ჩატარებაზე არ იყო გაცემული. არტიქსისა და რუსთავი ორის ხელმძღვანელებმა გამოძიებას განუცხადეს, რომ მხოლოდ კოსმეტიკურ რემონტს ატარებდნენ, რასაც პროექტიდან ნებართვა არ ჭირდებოდა. გარდაცვლილის ოჯახის ადვოკატები სამართალდამცავებს ამაოდ უმტკიცებდნენ, რომ არტიქსმა მზიდი კედელი დაანგრია, რაც რეკონსტრუქცია იყო და არა კოსმეტიკური რემონტი. რეკონსტრუქციას კი პროექტიდან ნებართვა ჭირდებოდა. საქმის მასალებით დადასტურდა, რომ წარმოებდა აღნიშნულ შენობაში სარეკონსტრუქციო სამუშაოები და კომპანია რუსთავი 2-ს არ ჰქონდა შესაბამისი ნებართვა აღებული, რომ ეს ასეთი ტიპის სამუშაოები ეწარმოებინა. ასევე, რა თქმა უნდა, აღნიშნული ნებართვა არ გააჩნდა კომპანია არტიქს. სარემონტო სამუშაოები თუ რეკონსტრუქცია? ამ კითხვაზე პასუხისგაცემას გამოძიებამ გვერდი აუარა. თუმცა გამოძიების მასალებშივე არის აზომვითი ნახაზები და ფოტომასალა, რომელიც ადასტურებს, რომ არტიქსმა რეკონსტრუქცია ჩაატარა. ეს ნახაზები ჩვენ სისხლის სამართლის საქმიდან მოვიპოვეთ და კონსტრუქტორს წარუდგინეთ. ამ სამუშაოს კიდე რეკონსტრუქცია შენობის. ზაურ სილაგაძე 30-წლიანი სტაჟის მქონე კონსტრუქტორია. ბოლო წლებში მისი ზედამხედველობით რამდენიმე ციხე აშენდა. სამუშაოს გაკეთება კოსმეტიკური რემონტი? არა, ეს როგორი კოსმეტიკური რემონტია? ეს არის საფუძვლიანი რეკონსტრუქცია შენობის, ფუნქციის შეცვლა შენობის საერთოდ. კოსმეტიკური რემონტი ქვია, რომ შემოვიდა კაცია, გაასუფთავა კედლები, გააკეთა შპალიერი, შეღება და წავიდა. აი ეს მზიდი კედელია მოხსნილი, თამაში ჭირდებოდა კონსტრუქციული ანგარიში და ჭირდებოდა დასაბუთება, რომ ეს შეიძლება რა. ნახაზებში ნათლად ჩანს, რომ რუსთავი 2-მა შენებას შენობის რეკონსტრუქცია დაუკვეთა და არა რემონტი. ჩვენ გაჩვენეთ ძველი პროექტი, რომელიც იყო 1967 წელს და გაჩვენეთ შემდეგ ნახაზი, როგორი უნდა ყოფილიყო, როგორი უნდა ყოფილიყო რუსთავი 2. როცა ამ ორ პროექტს ნახულობ, იმ სამუშაოებს, რაც განხორციელდებოდა ამ ისე რომ რუსთავი 2-ს როგორიც უნდა შენობა ისეთი გამოსულიყო. რა ქვია, კოსმეტიკური რემონტი? არა, ამას ქვია რეკონსტრუქცია საფუძვლიანი მზიდ კედლებს იღებ. ეს არის რეკონსტრუქცია შენობის. ჩვენ ამ შენობის ორი ნახაზი მოვიპოვეთ. ერთი 1967 წლის თავდაპირველი, ხოლო მეორე რუსთავი 2-ის და არტიქსის მიერ 2008 წელს სამუშაოების დაწყებისას მომზადებული. 1967 წლის ნახაზზე ჩანს, რომ შენობის პირველ სართულზე არსებობდა 40 სანტიმეტრის სისქის დიაფრაგმა, ანუ მზიდი კედელი. რუსთავი 2-ის დაკვეთით მომზადებულ ნახაზზე კი მზიდი კედელი აღარ არის. მის ნაცვლად რამდენიმე სვეტიღაა დარჩენილი. ნახაზი დასტურდება, რომ შენობის პირველ სართულზე რუსთავი 2-ის თავიდანვე სტუდიების და ეგრეთ წოდებული ნიუსრუმის მოწყობა ჰქონდა დაგეგმილი, რისთვისაც სივრცე ჭირდებოდა. ეს ნახაზი, რომ არტიქსმა რუსთავი 2-თან შეთანხმებით მოამზადა, ამას არტიქსის არქიტექტორი ჩვენებაში ადასტურებს. არქიტექტორი ჩვენთან საუბარში დაცხადებს, რომ დიაფრაგმის ანუ მზიდი კედლის მოშლა რუსთავი 2-ის გადაწყვეტილებით მოხდა. ვინ გადაწყვიტა, რომ დიაფრაგმა უნდა მოხსნილიყო, თქვენ თუ რუსთავი 2-მა მოითხოვა? ერთად გადავწყვეტ, როგორც რუსთავებმა, ისე მე რაც რუსთავებმა მოითხოვა, მეც ის გავაკეთე. ანუ დიაფრაგმის კედლის, მზიდი კედლის მოხსნა რუსთავი 2-მა მოითხოვა? იმის მიხედვით, რაც იყო მოთხოვნები, იმის მიხედვით შემუშავდა ეს პროექტი. რა თქმა უნდა, მე თვითონ კი არ მოვიგონე.
მშენებელმა ფირმა მამნახაზი საფუძველზე მზიდი კედელი მართლაც მოხსნა და მის ნაცვლად რამდენიმე სვეტი მოაწყო, რასაც საქმეში არსებული ფოტომასალაც ადასტურებს. ეს ფოტოები მშენებელმა გვასალიამ სამუშაოების შესრულების დროს გადაიღო, ხოლო ჩამონგრევის შემდეგ გამოძიებას წარუდგინა. ჩვენს მიერ მოპოვებულ ფოტომასალაში ნათლად ჩანს, რომ მოხსნილია მზიდი კედელი და მის ნაცვლად გამაგრებულია რამდენიმე სვეტი, რასაც გვასალია საკუთარი ხელმოწერითაც ადასტურებს. კონსტრუქტორის აზრით, სვეტებმა ზედა 4 სართულის დაწოლას ვერ გაუძლეს და შენობა ჩამოინგრა. თუ პროექტი არსებებდა წესიერი, სადაც გაწერილი იქნებოდა რა როდის უნდა გაეკეთებოდა? არაფერი არ მოხდებოდა აბსოლუტურად, თუ იმის მიხედვით გავაკეთებდით რა, სამუშაოთა წარმოების პროექტის მიხედვით და აი კონსტრუქტორის ვერ გაკეთებული ნახატების მიხედვით თუ გავაკეთებდით, არაფერი არ მოხდებოდა. სამუშაოები, რაც არტიქს მაწარმოა, ექსპერტების თქმით რეკონსტრუქცია და არა რემონტი, რასაც კანონით შესაბამისი ნებართვა სჭირდება. რეკონსტრუქციის ნებართვას არქიტექტური სამსახური გასცემს. რეკონსტრუქციამდე შენობის მაკეტის კომპიუტერული დამუშავება ხდება. სარეკონსტრუქციო შენობის დეტალური გამოკვლევა საჭირო. ამის შემდეგ ხდება მისი მოდელის შეყვანა კომპიუტერში არსებული სიტუაციის, ხდება აი რეკონსტრუქციის გათვალისწინებით იმცულებების შეტანა, ანუ გაანგარიშების შედეგების მიხედვით ხდება რეკონსტრუქციის პროექტის დამუშავება. აუცილებლად უნდა არსებობდეს კონსტრუქციული ნახაზები და შესაბამისი ანგარიშები, რომელსაც უნდა კონდეს ექსპერტიზა გავლილი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხსნით მზით კედელს პირველ სართულზე, რომლის ზემოთაც არის 3-4 სართული. ეს დათურთები ყველა გადმოეცემოდა ამ პირველ სართულს, ხო? შენებელს არ უნდა დაეწყო ისე. და დამკვეთი იყო ვალდებული, რომ პროექტი მიეწოდებიან მშენებლისთვის. კანონით რეკონსტრუქციის მსგავსად ნებართვა ჭირდება დემონტაჟსაც. თუმცა არტიქსმა სანდროეულის ქუჩაზე ადმინისტრაციულ შენობაზე მიშენებული ორსართულიანი შენობის დემონტაჟი ისე განახორციელა, ნებართვა არ ქონია, რაც კიდევ ერთი კანონდარღვევაა. ორსართულიანი შენობის დემონტაჟის ფაქტი სახელმწიფო ექსპერტიზის დასკვნით, საბრალდებო დასკვნით და მოწმეთა ჩვენებებითაა დადასტურებული. გამოძიების მასალებში დევს მერიის არქიტექტურის სამსახურის წერილი, საიდანაც ირკვევა, რომ ორსართულიანი შენობის დემონტაჟის ნებართვა გაცემული არ იყო. მაგრამ სამართალდამცავებს უნებართვო დემონტაჟის ფაქტზე გამოძიება არ უწარმოებიათ და არც დამნაშავე უძებნიათ. რეკონსტრუქციასა და დემონტაჟს რომ ნებართვა სჭირდება, ამას თბილისის მერიაშიც ადასტურებენ. მერიის კონსულტანტთა ჯგუფი ნებისმიერ მსურველს უხსნის, რა საბუთებია საჭირო ნებართვის მისაღებად. კონსულტაციაზე ჩვენც მივედით. მე გავმოძონა ერთ-ერთმა შეფასამ, რომელმაც იგი და კონკრეტული ტერიტორია, სადაც არის ორი ნაგებობა. აპირებს, რომ ერთი ორსართულიანი ნაგებობის დემონტაჟი განახორციელოს და მეორე ნაგებობაში უნდა გამოჭრას მთავარ კედელში კარები, რომ ქონდეს სხვა მხრიდან შესასვლელი. ამას ნებართვა ჭირდება რაიმე თუ არ ჭირდება? ორივე შემთხვევაზე რომ მერიაში გვითხრეს, რომ ზით კედელში ფანჯრის ამოსაჭრელადაც კი ნებართვაა საჭირო. ახალი ფანჯრის გაჭრა ნებართვა ჭირდება. პატარა ზუმის ფანჯარაც რო იყო. რეკონსტრუქციის და დემონტაჟის ნებართვა უფასოა და რამდენიმე დღეში გაიცემა. რეკონსტრუქციის პროექტის კომპიუტერული დამუშავება კი 1 კვადრატული მეტრი $2 იღირს. რუსთავი ურსურვილის შემთხვევაში პროექტის მომზადება დაახლოებით $35,000 დაუჭდებოდა, რაც მიზერია დამდგარ ზარალთან შედარებით. კანონით რეკონსტრუქციისა და დემონტაჟის პროექტი რუსთავი ურს მერიის არქიტექტურის სამსახურში უნდა შეეთანხმებინა, რის შემდეგაც ნებართვას მიიღებდა. კომპანია არტიქს კი ნებართვის გარეშე სამუშაოები არ უნდა ეწარმოებინა. პროექტი და კონსტრუქციული ნაწილი უნდა შეეთანხმებინა დამკვეთს, ამ შემთხვევაში რუსთავიორს, ხოლო შემსრულებელი ვალდებული იყო კვალიფიციურად ეწარმოებინა სამუშაო. ნიშანდობლივია ის, რომ 26 აპრილს შენობის ჩამონგრევი და რამდენიმე საათში არტიქსის მიერ განხორციელებული სამუშაოების შესახებ ინფორმირებული იყო ქალაქის მერი. შემთხვევის ადგილზე მისულმა უგულავო მედიისთვის განცხადებაც გააკეთა. მიზეზებზე საუბარი ძალიან ძნელია. შენობა არის საკმაოდ კაპიტალური შენობა, მიუხედავად იმისა, რომ სარემონტო სამუშაოები ტარდებოდა, მზიდი კედლებთან შეხება რემონტს, ანუ კოსმეტიკური რემონტი იყო ძირითადად, და მას მზიდ მშენებლობასთან, ანუ მზიდი კედლებთან შეხება საერთოდ არ ქონია. ის, რასაც ექსპერტები 40 დღე იკვლევდნენ, გიგი უგულავამ რამდენიმე საათში დაადგინა და დაასკვნა, რომ ზით კედლებთან შეხება არ ყოფილა და არტიქსი რემონტს აწარმოებდა. საინტერესოა, რა ინფორმაციაზე დაყნობით საუბრობდა უგულავა რემონტზე, როცა მერიის არც ერთი სამსახური ეულის ქუჩაზე მიმდინარე სამუშაოებზე ინფორმაციას არ ფლობდა.
ნანგრევებისთვის რამდენიმე წუთი თვალის შევლებით კი შეუძლებელია ქალაქის მერს დაედგინა, იქ რემონტი მიმდინარეობდა თუ რეკონსტრუქცია. უგულავას მსგავსი პოზიცია აქვთ მთავარ პროკურატურაშიც. პროკურატურას ჩვენ წერილობით ვკითხეთ გამოძიების შედეგად რა დაადგინეს. სანდროეულის ქუჩაზე არტიქსი აწარმოებდა თუ არა რეკონსტრუქციას და დემონტაჟს და გააჩნდა თუ არა შესაბამისი ნებართვა. წერილის გაგზავნიდან ერთი კვირის შემდეგ კითხვებზე საპასუხოდ მთავარი პროკურატურის იურიდიული სამსახურის უფროსი შეხვდა. რეკონსტრუქციას ან დემონტაჟს გამოძიების მასალების მიხედვით აწარმოებდა თუ არა კომპანია არტიქსი? მე როგორც უკვე მოგახსენეთ, არტექსი აწარმოებდა სარემონტო არქიტექტურულ სამუშაოებს, სამუშაოების შესრულების დროს შესაბამისი ნორმების დაწესების მოთხოვნების უხეშმა დარღვევამ გამოიწვია ის შედეგი, რაც საკმაოდ მძიმე შედეგი, რაც ჩვენ მივიღეთ. შესაბამისად გატარებული იქნა ღონისძიებები, დაკავებული იქნა შესაბამისი პასუხისგებელი პირი დავით გვასალია სახით და მის მიმართ საქმე წარიმართა შემდგომი გადაწყვეტილებისათვის სასამართლოში საბრალდებო დასკვნით. ნიშანდობლივია ის, რომ საბრალდებო დასკვნაში, რომელზეც პროკურორი მახარაძე საუბრობს, არტექსის მიერ განხორციელებული სამუშაოები რეკონსტრუქციადაა მოხსენიებული. თქვენ ვგანეთ, რომ არტექსი აწარმოებდა სარემონტო სამუშაოებს. მე ხელთ მაქვს პროკურატურის საბრალდებო დასკვნა, სადაც გვასალიას მიერ და არტექსის მიერ წარმოებული სამუშაოები მოხსენიებულია როგორც სარეკონსტრუქციო სამუშაოები. რატომ მოიხსენია პროკურატურამ საბრალდებო დასკვნაში სარეკონსტრუქციო სამუშაოები, თუ ის რემონტი იყო? რემონტი და რეკონსტრუქცია ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. მე თქვენ მოგახსენებთ, რომ გვასალიას კერძოდ მისი კომპანიის მიერ წარმოებული სარემონტო სამუშაოები არ შეესაბამებოდა სათანადო სტანდარტებს და მოთხოვნებს, შესაბამისად ვერ იქნა დაცული უსაფრთხოების სიზომები, რაც ზოგადად დადგენილი არის სარემონტო სამუშაოების დროს არსებული შესაბამისი ნორმები. მას შემდეგ, რაც დასმულ კითხვაზე შესაბამისი პასუხი ვერ მივიღეთ, ჩვენ პროკურორს კითხვა გავუმეორეთ. პროკურორმა კითხვაზე არ გვიპასუხა და ინტერვიუ დატოვა. მე კონკრეტული კითხვა დაგისმა. მე უკვე ფიქრობ, რომ თქვენ არაერთხელ გაგეცით კონკრეტულ შეკითხვაზე პასუხი შესაბამისად. ფლიო ჩემი პასუხი არის სრულიად ამომწურავი და დამატებითი კომენტარი. უმრავლესი მადლობა მოწოდებული ინფორმაციისთვის. საბრალდებო დასკვნა შემიძლია მოგაწოდოთ? მე გამაჩნია აღნიშნული საბრალდებო დასკვნა, სადაც წერია სარეკონსტრუქციო სამუშაოები. სახელმწიფო ექსპერტიზის დასკვნით, საბრალდებო დასკვნით და გვასალიას მიმართ გამოტანილი განაჩენით დადასტურებულია, რომ არტექსმა უკანონო სამეწარმეო საქმიანობა განახორციელა. როცა სამუშაო, რომელიც ნებართვა საჭიროებდა, უნებართვო დაწარმოა, რაც სისხლის სამართლის დანაშაულია. ეს რატომღაც გამოძიების ყურადღების მიღმა დარჩა. უკანონო სამეწარმეო საქმიანობისათვის პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს არტექსის დირექტორს და ასევე არტექს როგორც იურიდიულ პირს. რუსთავიორმა და არტექსმა კანონი დაარღვია, თუმცა გამოძიებამ დამნაშავედ მხოლოდ მშენებელი დავით გვასალია მიიჩნია. მაშინ როცა გვასალია პირველ ჩვენებაში აცხადებდა, რომ ზუსტად ის სამუშაოები შეასრულა, რაც არტექსის დირექციამ დაავალა. პირველი ჩვენება გვასალიამ ადვოკატის გარეშე მისცა, თუმცა მოგვიანებით მან პასუხისგებლობა საკუთარ თავზე აიღო და ხელმძღვანელობა აღარ უხსენებია. ჩვენების შეცვლის დროს მას უკვე ადვოკატი გიორგი ყავლაშვილი იცავდა. ყავლაშვილი ხშირად ხელისუფლების წარმომადგენლების ადვოკატირებას ეწევა. ის 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში მიხეილ სააკაშვილის ადვოკატიც იყო. ცოტა ხნის წინ კი გივით არგამაძის ინტერესებს იცავდა. გარდაცვლილი ნიკა გელაშვილის დედა ამბობს, რომ არტექსმა მშენებელ ცნობილი ადვოკატი მას შემდეგ აუყვანა, რაც ოჯახი მათთან გარიგებაზე არ წავიდა. თვითონ გენერალური დირექტორის კაბინეტში, გოგი გეგეშიძის კაბინეტში შევხვდით ვინმე კახა ნინუას, რომელიც იყო არის ჩერგოლეიშვილის მეუღლე. რა გამოვიდა, იცით, თუ ესე არ გააკეთებთ, როგორც ჩვენ გვინდა, მაშინ ჩვენ მაინც ვიბრძოლებთ და მე იმ კაცო მშენებელს უპატრონებ. აი ეს აზრი იყო, ძალიან არასასიამოვნო საუბარი. იცი რაო, აი ესე ძალიან ისე აგრესიულად მითხრა, მეო იმ შენებელსო მაღალ ანას ძვირადღირებულ ადვოკატსაც დაუკირავებო და თუ გინდაო თქვენც დაგიქირავებთ ადვოკატსო. აი გესმით, ცინიკური დამოკიდებულება დაზარალებული ოჯახის მიმართ. დანაშაულის თავისთავზე აღების შემდეგ ვასალიას საქმის სრული სასამართლო განხილვა აღარ ჩატარებულა. პროკურატურა მარტიქსის შენებელს საპროცესო გარიგება გაუფორმა. დავით გვასალია სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლეს. სასამართლომ დაადასტურა ყველაფერი. სასამართლოს მსმელობამაც და სასამართლოს მიმდინარეობამაც დაადასტურა, რომ ძვირადღირებული ადვოკატიც აუყვანეს, საპროცესო შეთანხმებაც გააფორმეს და ისე გამოუშვეს ეს მშენებელი, საერთოდ კაპიკიც არ გადაუხდია. შენობის ჩამონგრევის გამო ორი ადამიანი დაიღუპა და ოთხი დაშავდა.
გამოძიებისთვის მიცემულ ჩვენებებში დაშავებულები ერთმა დაცხადებენ, რომ პრეტენზია არავის მიმართ აქვთ. გამოძიებისთვის მიცემულ ჩვენებაში ვინმეს მიმართ პრეტენზია არც რუსთავიურის დირექტორს, გიორგი გეგეშიძეს გამოუთქვამს. რუსთავიურმა დაკარგა სამშენებლო სამუშაოებში გადახდილი 1 მილიონი ლარი. დაინგრა ხუთსართულიანი შენობა. გაუნადგურდა აპარატურა. Საქალაქო სასამართლოს ინფორმაციით ზარალის ანაზღაურების მოთხოვნით რუსთავიურ სასამართლოში სარჩელი არ შეუტანია. რუსთავიურ ჩვენ კომენტარი ერთი კვირის განმავლობაში რამდენჯერმე ვთხოვეთ, თუმცა საბოლოოდ პოზიციის დაფიქსირება არ ისურვეს. კომპანიის წარმომადგენელი შეკვირდა, რომ დაგვიკავშირდებოდა, მაგრამ აღარ დაგვკავშირებია. ძალიან ვთქვით, რომ სწრაფად რომ გამოგებინოთ პასუხი, იმიტომ რომ მართლა რამდენიმე დღეა უკვე გელოდებით, რომ ვიცი, მაგრამ სამცხორთის კვეთ ვერ მოხერხდა. ანუ არ არიან უფროსები და ეს მან კიდომ დღეს სავარაუდოდ ველოდები და დაგიკავშირდებით. სასამართლოსთვის არც კომპანია მაქტიკოპს მიუმართავს, რომელიც ვარსკვლავების აკადემიის სპონსორი იყო. კომპანიაში ამბობენ, რომ დაზარალდნენ, თუმცა ზიანის ანაზღაურების მოთხოვნას არ აპირებენ. პრეტენზია არავის მიმართ არ ქონიათ? პრეტენზია, ნუ შეიძლება ასე ვთქვათ, ისეთი გრძნობა ქონდა, რომ ნუ ვერ მივიდა პროექტი და ვერ მიაღწია ასე ვთქვათ თავის კულმინაციას. ანუ ეგ რა თქმა უნდა ჩვენთვის მინუსი იყო. ფინანსური პრეტენზია? ფინანსური პრეტენზია არასთან არ ქონია. არტიქსის ხელმძღვანელმა რუსუდან ჩერგოლეიშვილმა კომენტარზე უარი გვითხრა. ქალბატონ რუსუდან, ჩვენ ვამზადებთ ფილმს ვარსკვლავების აკადემიის შენობის ჩამონგრევასთან დაკავშირებით და არტიქსის და თქვენი პოზიციის დაფიქსირება გვინდა, თუ არის შესაძლებელი? არა, მართლაც არ არტიქსა ჩვენ სასამართლოს დასწრების პრეტენზია არ ქონა. თქვენი წარმომადგენელი თუნდაც არქიტექტორი რომ გაგვესაუბროს არ შეიძლება? არაში. Да, შეიძლება ტელეფონით გითხოვთ. მაგრამ ფოტოკაცავად შეხვედრაზე ვარ, არაში. იურისტების განმარტებით უნებართო სამუშაოების გამოვლენა მერიის ზედამხედველობის სამსახურს ევალება. ჩვენ დავინტერესდით დააფიქსირა, თუ არა ზედამხედველობის სამსახურმა სანდროეულის ქუჩაზე 4 თვის განმავლობაში მიმდინარე უნებართო სამუშაოები და შეადგინა, თუ არა ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის აქტი. აქტი ამასთან დაკავშირებით არ არის შედგენილი. ის ყოფილიყო გარე ფასადის სამუშაოები ან რაღაცა აუცილებლად იქნებოდა ჩვენიდან შემოწმებული. ხო და ანუ შესაბამისად არ ყოფილა არანაირი აქტი შედგენილი. რუსთავიურის ტერიტორიაზე 4 თვის განმავლობაში ერთდროულად რამდენიმე ბრიგადა მუშაობდა. ამ წელს გამოყენებით ანგრევდნენ შენობას, სატვირთო მანქანებით ეზიდებოდნენ სამშენებლო ნაგავს და მასალებს. ამუშავებდნენ ელექტრობურგს და ეს ყველაფერი ზედამხედველობის სამსახურმა ვერ დააფიქსირა. მაშინ როცა მათივე დებულებით აქვთ ინსპექტირების სამართველო, რომელსაც დედაქალაქის ყველა რაიონში ინსპექტირება, უნებართო სამუშაოების გამოვლენა და აღკვეთა ევალება. ეს არის ძალიან სერიოზული ერთდროულად რამდენიმე კანონის მოთხოვნის უხეში დარღვევის შედეგი. თორემ სხვაგვარად ასეთი მძიმე შედეგი არ უნდა დამდგარიყო. აქ იგულისხმება პასუხისმგებლობა არა მხოლოდ დამკვეთისა და შემსრულებლის, არამედ იმ აკონტროლებელი ორგანოების, როგორიც არის არქშენი ინსპექცია, მშენებლობის ზედამხედველობის სამსახური, რომელიც ვალდებული იყო მისულიყო ადგილზე. სანდროეულის ქუჩაზე რუსთავიური სამშენებლო სამუშაოებს ისევ აწარმოებს, ოღონდ ამჯერად შეთანხმებული პროექტის და ნებართვის მიხედვით. ადვოკატებს მთავარ პროკურატურაში საჩივარი შეაქვთ და საქმის ხელახლა გამოძიებას ითხოვენ. გარდაცვლილი ნიკა გელაშვილის ოჯახს იმედი აქვს, რომ გვასალიას გარდა საბრალდებო სკამზე სხვებიც აღმოჩნდებიან.